საქართველო, როგორც კავკასიის ნაწილი, აღიარებულია ბიომრავალფეროვნების მხრივ ერთ-ერთ განსაკუთრებულ რეგიონად, ცხელ წერტილად, რომლის ბუნებაც გამოირჩევა სახეობრივი მრავალფეროვნების, ენდემიზმის მაღალი დონითა და გლობალური მნიშვნელობის მქონე ეკოსისტემებით. ტერიტორიული სიმცირის მიუხედავად საქართველო ბუნებრივი სიმდიდრით გამოირჩევა, რომელთაგანაც ტყეს განსაკუთრებული ადგილი უკავია. გარდა იმისა, რომ ის ადამიანისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, გააჩნია სოციალური, ეკონომიკური და ენერგეტიკული დანიშნულება, რაც ქვეყნის განვითარებას უზრუნველყოფს. სწორედ ამიტომ თითოეული ადამიანის ვალია იზრუნოს ტყის მოვლა განვითარებაზე, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა კატასტროფულ შედეგებამდე მივიდეთ. საქართველოს ტყეების სწრაფი დეგრადაცია ეს არის მართლაც ძალიან დიდი ეკონომიკური პოტენციალის დაკარგვა ყოველწლიურად და ასევე უზარმაზარი ზარალი, რომელიც უკვე გამოწვეულია ბუნებრივი ეკოსისტემების დეგრადაციის შედეგებით ბუნებრივი კატასტროფების სახით. ეს არის სახეზე და სწორედ ბოლო პერიოდში ასე გახშირებული სტიქიური პროცესები პირდაპირ უკავშირდება ტყეების დეგრადაციას. 90-იანი წლების შემდეგ საქართველოში ტყე შეშა წარმოადგენს გათბობის ძირითად წყაროს. გასულ წელს გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად სპეციალისტების მონაწილეობით შემუშავდა მეთოდოლოგია და შევეცადეთ დაგვეთვალა წელიწადში რა რაოდენობის შეშა გვჭირდება და ტყეს რამდენის მოცემა შეუძლია. ეს მოსახლეობა არის ჩვენი რეგიონების ალბათ დაახლოებით 70%, აქ სოფლებზე არ არის მარტო საუბარი, ქალაქები და ზოგიერთ შემთხვევაში დიდი ქალაქებიც კი იყენებენ შეშას. ყოველწლიურად მოიხმარს 2,4 მილიონ კუბურ მეტრ შეშას. ამას ემატება კერძო სექტორი, საკმაოდ დიდი რაოდენობით თონები, რესტორნები, სასტუმროები, საბიუჯეტო ორგანიზაციები, ემატება სკოლები, მათ შორის უკვე 90-იანი წლებიდან არაფერი არ შეცვლილა, შეგვიძლია ვთქვათ, როგორც იყო ისევ გრძელდება და შესაბამისად ჩვენ კარგავთ ყოველწლიურად ტყეებს. ჩვენ ტყეები ზაფხულში კიდევ შეიძლება მოგვეჩვენოს შორიდან რომ ტყეებია, მაგრამ ცოტა ახლოს თუ მივალთ, თუმეტეს ზამთრის პერიოდში, ეს არის უკვე მეორადი 2-დან 5 წლამდე 10-15 წლის ასაკის ხეები და ძალიან იშვიათ შემთხვევაში უფრო დიდი ხეები. ერთი დაცული ტერიტორიების სააგენტოს მართვაში არსებული ტყეები ამ ხრივას განვითარებული, რაც შეეხება თვითონ ეროვნულ სატყეო სააგენტოს მსგავსი ინციდენტიც კი არ არსებობს, რომ ვკითხით. რა თქმა უნდა, ჩვენ რეკრეაციულად ვიყენებთ ტყეებს, მაგრამ ეს არის სტიქიური, სპონტანური და არანაირად ორგანიზებული. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს მთავრობა გააცნობიერებს აი ამ თუნდაც ეკონომიკურად, სტრატეგიულად არასწორად დაგეგმილი და განხორციელებული პოლიტიკის შედეგებს, რომელიც
დღეს ხანძრის სახით მივიღეთ, ხვალ წავიდების სახით მივიღებთ და გუშინ იყო ასეთი ძალიან ბევრი მაგალითი და წინა წლებში და მოხდება კოორდინაცია სამინისტროებს შორის. ამ თემასთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებსა და მათი მოგვარების გზებზე ბიომრავალფეროვნებისა და სატყეო პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი კარლო ამირგულაშვილი გვესაუბრა. ღუმელები, რომელსაც მოქალაქეები იძენენ, უმეტესი ნაწილი, დიდი ნაწილი არის არაენერგოეფექტური. ანუ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების კვლევებით ვიცით, რომ დაახლოებით მოპოვებული მერქნული რესურსის, საშიში მერქნული რესურსის 38-40% ნარჩენის სახით რჩება სამწუხაროდ ტყის ფართობზე. ამას ემატება ეს ღუმელები, რომლებიც არის ძალიან არაეფექტური და 20-დან 40%-მდე ენერგია ასე ვთქვათ, იკარგება შინამეურნეობებში და ასევე სველი შეშის მოხმარება, რაც ეგრეთ წოდებული გავრცელებული სტერეოტიპი არსებობდა მოქალაქეებში, რომ მაინც და მაინც სველი მერქანი არის უფრო ეფექტური, უფრო დიდხანს იწვის, უფრო უკეთესია, რაც დადასტურებულად ვიცით, რომ ასევე 35-40% არის არაენერგოეფექტური. ანუ ცნობიერების ამაღლებაც დაემატა იმას, რაც გარდა იმისა, რომ ხდებოდა და უკანონო ჭრებიც, რა თქმა უნდა. აგვიანება ეს არის ერთ-ერთი პრობლემა, ბოლო განვითარებულმა მოვლენებმა გვაჩვენა, რომ შეიძლება ბორჯომზე ჩვენ ჯერ ვერ ვისაუბრობთ გადაჭრით ბორჯომის ხანძართა მიმართებაში, თუმცა სხვა ხანძრებიც არსებობდა, რომელთა ხანძრების ძირითადი გამომწვევი მიზეზი არის ხოლმე დაუდევრობა. ეს არის ნარჩენები დატოვებული ტყის ფართობებზე, ეს არის გადაგდებული სიგარეტის ნამწვავი, ეს არის კოცონი და ტყეში სიცხლის ანთება, ისედაც იკრძალება გარდა სპეციალურად გამოყოფილი ადგილებისა, დაუდევრობა და ძალიან საშიში არის მინა ბოთლების დატოვება ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ამას ეგრეთ წოდებული ლუპის ეფექტი აქვს, სადაც სხივის არეკლის შემდეგ ჩდება ცეცხლი. და აი ამ პატარა ცეცხლმა შეიძლება ძალიან დიდი ხანძარი, ტყის ხანძარი და შემდეგ მატერიალური ზარალი გამოიწვიოს და ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისითაც შექმნას პრობლემები, რაც ვთქვათ კიდევაც ახლა ბორჯომში, იმიტომ რომ როდესაც ტყის ხანძარი გარკვეულ მასშტაბებში ცდება, მე უკვე ეს აღარ არის მხოლოდ ტყისთვის და ბიომრავალფეროვნებისთვის შეშიში, არამედ შეიძლება იყოს მოქალაქეების ინფრასტრუქტურისთვის და სიცოცხლისთვისაც საშიშის და საფრთხის შემცველი. ახალი ტყის კოდექსი რამოდენიმეჯერ დაიწყო მუშაობა, თუმცა 2013 წელს მსოფლიო ბანკის დახმარებით ევროკავშირის დაფინანსების ფარგლებში სამინისტრომ აქტიურად მიიღო ხელი ამ კანონპროექტზე მუშაობას, ძალიან ღია და ფართო საჯარო განხილვის პროცესის ფონზე მიმდინარეობდა ეს პროცესი. შეიქმნა ასევე მინისტრის ბრძანებით სპეციალური კომისია სამინისტროს შიგნით, რომელშიც ყველა მნიშვნელოვანი უწყების წარმომადგენელი იყო, ვისაც კი ტყესთან შეხება აქვს და აქვს ევალება ტყის მართვა ოფიციალურად და დაიწყო ეს წერის პროცესი. დღეისათვის ეს დასრულებულია, ჩატარებულია 100-ზე მეტი განხილვა, მათ შორის ყველა მუნიციპალიტეტი საქართველოში და ყველა დაინტერესებულ მხარესთან, როგორც არასამთავრობო სექტორთან, ისე საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ახალმა ტყის კოდექსმა შემოიტანს და ჩვენ ვიმოდერნებთ, რომ შემოდგომაზე ამ კანონპროექტს დაამტკიცებს საქართველოს მთავრობა და პარლამენტი, აბსოლუტურად ახალი გამოწვევები, აბსოლუტურად ახალი მიდგომები, ეს არის ევროპული მიდგომები, მდგრად სატყეო მეურნეობაზე მორგებული მიდგომები, რომელიც, რა თქმა უნდა, არ არის ერთი-ერთზე კოპირებული რომელიმე ქვეყნიდან. ანუ ჩვენ გავიზიარეთ, ვთქვათ, ავსტრიული გამოცდილება, პოლონეთის გამოცდილება, გერმანიის გამოცდილება, როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ ევროპის გამოცდილება, თუმცა ასევე გავითვალისწინეთ ჩვენ ეროვნული რეალობა.